საქართველოში ოფიციალური ვიზიტით აზერბაიჯანის რესპუბლიკის დელეგაცია იმყოფება დღეს. აზერბაიჯანის კულტურისა და ტურიზმის მინისტრი აბულფას გარაევი გურამ მოდიშარიას შეხვდა. მოგვიანებით ისინი დაესწრნენ მირზა ფათალი ახუნდოვის სახელობის აზერბაიჯანული კულტურის რესტავრირებული სახელმუზეუმის გახსნას. დღის ბოლოს კი რუსთავში ჰეიდარ ალიევის სახელობის მემორიალი და მისივე სახელობის პარკი დაათვალიერეს. ღონისძიებებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი და აზერბაიჯანული კომპანია სოკარის პრეზიდენტი ესწრებოდნენ. ერთი ნაბიჯით კიდევ მეტად დაუახლოვდა ორი ხალხი, აზერბაიჯანელი და ქართველი ხალხი ერთმანეთს, იმიტომ რომ დიდი პიროვნებები, მწერალი იქნება ეგ დიდი თუ პოლიტიკური მოღვაწე იქნება დიდი, მარტო საკუთარ თავს და ხალხს არ განეკუთვნება ის კუთვნილება ყველასი და ასე რომ ჩვენი კუთვნილება მეტად გახდა დღეს ეს ორი სახელი, კიდევ ერთხელ ჰეიდარ ალიევი და ახუნდოვი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ მუზეუმის გახსნას და დიდი მადლობა გადაუხადოთ ავტორებს, ვინც ამას ორგანიზაცია გაუკეთეს. როგორც იცით, მირზა ფათალი ახუნდოვი გახლდათ, ძალიან ცნობილი დრამატურგი, მწერალი, ფილოსოფოსი. მისი პიესა გაგზერთმა გადათარგმნა პირველმა და დაიდგა ჩვენს თეატრშიც. ეს ძალიან სიმბოლურია ჩვენი მეგობრობის.